საკრებულოს წევრი ალექსანდრე ელისაშვილი დედაქალაქის მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროს კორუფციულ გარიგებებში ზდებს ბრალს. საქმე საბურთალოს ქუჩაზე დაგეგმილ მშენებლობას ეხება. იქვე მდებარე კორპუსების მცხოვრებლები შიშობენ, რომ ახალი 14-სართულიანი კორპუსის აგება მათ საცხოვრებელ სახლებს სერიოზულ საფრთხეს შეუქმნის. მათი განცხადებით მშენებლობა კლდეზე იგეგმება, რომელიც ჩამოშლა სახლს განაგრძობს. ალექსანდრე ელისაშვილის განცხადებით ასეთ ადგილას კორპუსის მშენებლობის ნებართვა მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროსმა ქრთამის აღების სანაცვლოდ გასცა. პასუხობს თუ არა მერია ბრალდებებს, ნატო მიმინოშვილი გიამბობთ. აქტიური მუშაობა საბურთალოს ქუჩაზე კლდის გასამაგრებლად მიმდინარეობს. აქ უკვე 6 თვეა ცდილობენ მოსახლეობისთვის გარემო უსაფრთხო გახადონ. ამ ადგილიდან 20 მეტრში კი მეორე კორპუსია. კლდის ნაშალი ნაწილები ამ კორპუსის ეზოშიც ხშირად სვივა და შესაბამისად გამაგრებითი სამუშაოები აქაც საჭიროა. თუმცა აქ მალე გამაგრებითის ნაცვლად სამშენებლო სამუშაოები დაიწყება. იქ სადაც კლდე ყოველი წვიმისას ინგრევა, მერიის ნებართვის საფუძველზე 14 სართულიანი კორპუსის აშენებაა დაგეგმილი. ეს კლდე რამდენჯერაც წამოვიდა, იმდენჯერ ადამიანები დაზიანდნენ, ბავშვები დაზიანდნენ, ტვინი შერყევა ჰქონდა ჩვენი მეზობლის დედას ერთხელ, მანქანები ზიანდება ყოველთვის. ამ კლდეს ნგრევასთან დაკავშირებით შეგვაქვს საკრებულოში სურდა მერიაში განცხადებები, რომ გაგვიმაგრონ კლდე და პირიქით გვიოლებენ, ხო საქმეს გვინგრევენ, უარეს აკეთებენ. საკრებულოს წევრი ალექსანდრე ელისაშვილი ქალაქის მთავარ არქიტექტორს მეკრთამეობასა და მშენებლობის ნებართვის უკანონოდ გაცემაში ადანაშაულებს. მისი ვარაუდით დიმიტრი მოსულიშვილი მშენებელთან გარიგებაში შევიდა და ნებართვის სანაცვლოდ გარკვეული თანხა აიღო. პროექტი ისია წარმოდგენილი, ვითომ ნულოვანი ნიშნული მშენებლობის არის აირმის ქუჩიდან. როდესაც აი ამ რენდერზე ჩანს, რომ კორპუსი აშენდება საბურთალოს ქუჩიდან და მთავარი არქიტექტორი ჩუქნის პირველ 6 სართულს. დეველოპერებს ვითომ პირველი 6 სართული არის მიწისქვეშა სართულები. არადა სინამდვილეში არის სრულფასოვანი სართულები. შენებელი აქ მცხოვრებლებს უმტკიცებს, რომ ყველაფერს კანონიერად აკეთებს. ამის დამტკიცება სამშენებლო საქმეებში გაურკვეველი მოსახლეობისთვის არ გასჭირვებია, თუმცა ხარვეზები არ გამოპარვია არქიტექტორ გოჩა არჩვაძეს. იგი განმარტავს, რომ ადგილზე გეოლოგიური დასკვნა საერთოდ არ ჩატარებულა. არ არსებობს გეოლოგია. გეოლოგია უცებია გაკეთეს, რომ გეოლოგიის მიხედვით გაკეთდეს საძირკვლები სახლის. თანუცა ესეთი სერიოზული შენობაა, ხო? ა გეოლოგია არ გაკეთებულა. გეოლოგია შეიძლება გაკეთდეს იმ შემთხვევაში, თუ გაკეთება სპეციალური ბაკანი, გაიბურღება, ამოიღება სინჯები და სინჯების მიხედვით ამუშავდება საძირკვლები. კომპანია თბილისი ჰაუსმა მშენებლობის ნებართვა მეოთხე მცდელობისას მოიპოვა. არქიტექტურის სამსახურის ყოფილმა უფროსმა პროექტი მას სამჯერ დაუწუნა. მეოთხეჯერ კომპანიამ მშენებლობაზე ნებართვის მოპოვება ახალი უფროსის დიმიტრი მოსულიშვილის დანიშნვის შემდეგ სცადა და თანხმობაც მაშინვე მიიღო. დედაქალაქის მერიაში ელისაშვილის განცხადებას ცილის წამებად და შეურაცხმყოფელ კამპანია დაღიქვამენ. არქიტექტურის სამსახურის მიერ გავრცელებულ სპეციალურ განცხადებაში უწყება განმარტავს, რომ ელისაშვილის შეურაცხმყოფელ ბრალდებებთან დაკავშირებით მზადდება სარჩელი, რომელიც სასამართლოს უახლოეს დღეებში წარედგინება. თბილისის არქიტექტურის სამსახურის განცხადებით საბურთალოს ქუჩა 63-ის მიმდებარე გაცემული მშენებლობის ნებართვასთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას საზოგადოებას უახლოეს ხანში მიაწოდეს.